მე ასეთი რაღაცეები არ შემიძლია, არ გამომივა. იფიქრე მაინც. პრობლემასაც მოუგვარებთ. ნუ უტირი, ძალიან არ გეხდება. რას გავხარ? გთხოვ, არ იტირო. გეყოფა. ჩემს იდეაზე იფიქრე და არ იტირო. არ იტირო. საშინლად არ გეხდება. დიახ. ქალბატონო, ეს რა ჩემთან შემობრძანდით? არ შემიძლია, ძალიან ბევრი საქმე მაქვს, ნახვამდის. ეს რა იყო? მე ვარ უფროსი თუ შენ? თურმე ბევრი საქმე აქვს და ვერ მოვა. ღმერთო. Allah Allah ya. Tamam. Aa, Ozan Bey. ბატონი ოზანი მოდის. Ozan Bey. ბატონო ოზან. Ozan Bey. კეთილი იყოს. გისმენთ. Kalem düşürdüm ya. კალამი დამივარდა, რა გინდა, გადი აქედან. მობრძანდით. Merhabalar. გამარჯობა, როგორ ხართ? როგორ მიდის საქმეები? Nasıl gidiyor? კარგად ბატონო ოზან. გამარჯობა ჩინარ, ნახვამდის ჩინარ. გამარჯობა ჩინარ. გამარჯობა ძმაო, საქმე მაქვს და გირეკავ. Ne bu ya herkesin işi? რაო? Biz boş რა ხდება ამ კომპანიაში? Esra. ესრა. Hanım. ქალბატონო ესრა? იმედია ვერ დამინახა. Ay, ay görmemiş. ღმერთო, გთხოვ, ვერ დამინახოს, ძალიან გთხოვ. Selam გამარჯობა მეგობრებო. Nasılsınız? როგორ ხართ? რა შვებით? Ben çıkayım. მე გავალ. İyi çalışmalar. წარმატებები. Kolay gelsin. Esra sen ესრა რას აკეთებს, სად გერვი ხარ? Peşindesin sen? Ne yapacağım? რას უნდა ვაკეთებდე? არაფერს, მუშაობ. Şey yapıyorum. Bir şeyler öğreniyorum, çalışıyorum. Yazılımcılarla. აქ? Evet. ხო. Her konuda fikir სხვადასხვა ადამიანებისგან ვიღებ რჩევებს. Allah. Daha bilgisayar. ესრა რას აკეთებ, რატომ გამირბი ხარ? რა გინდა? რამე პრობლემა გაქვს? Kaçıyorsun benden. Hayır derdin ne onu da bilmiyorum ki. Ne oluyor bir anlasam. Anlayacak bir şey yok. არაფერია. İşim gücüm var, მუშაობ şey და ამიტომ გავრბივარ. İşim, işim var benim ახლაც mesela. მეჩქარება. Esra bile ესრა, სამაჯური უნდა მომეცა. Nereye ya? სად წახვედი? Çiçeğiniz hazır beyefendi. Aa, çok güzel olmuş bu ya. Ha, güzel güzel. ეს ძმა ელჩინი არ არის? რამდენი მოგართვა? 100 ლირა. ახლავე. რა რომანტიკული კაცია, ღმერთო ჩემო. Ay. Ay. Tamam. ინებეთ, გაამოთ. მადლობა. დედა, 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 დედა. Anneciğim ben დამხმარე მეგონა ჩემი თავი და პირად ფსიქოლოგად მაქცია. ამაზე ხომ არ შევთანხმებულ ვართ. გადი აქედან. ისედაც უამრავი პრობლემაა და შენი თავი არ მაქვს. დედა, მასთან ერთად დავბერდი. მთელი ცხოვრება შევწირე, ახალგაზრდობა. ორი შვილი გავუჩინე. რაც არ უნდა დასჭირვებოდა გვერდით ვედექი. არასდროს მიმიტოვებია. Ben yine bırakmadım onu. Onu bana და ნახე როგორ მომექცა. Bak bu saat რომელი საათია და არსად არ ჩანს. არც ტელეფონზე პასუხობს. მენექშე. მენექშე გოგო. რა ხდება ნერიმან? ძმა ელჩინი დავინახე. ამხელა ქრიზანთემების თაიგული იყიდა შენთვის. რა რომანტიკული კაცია. არ შემიძლია. ქრიზანთემები? ძალიან მეყვარს. იცის, იქნებ მამა შენს ტყუილად დავდე ბრალი. იქნებ მეჩვენებოდა ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, დედა. აბა მე რას გეუბნები? Yani benim de canımı aldın anne. Bittim. წვნიანი. რა? მამა შენს ძალიან უყვარს. მის საყვარელ წვნიანს გავაკეთებ და ბარბუნიას მაწვნის წვიანზე გიждდება. დავახვედრებ. მიდი დედა, მიდი. Bu değil ki ya benim aradığım şey. ეს რა? Buyurun Feraye გისმენთ, ქალბატონო ფერაია. დოსიე მზადაა? Hazır ასე ვერ ვიტყოდი, მაგრამ მალე მზად იქნება. Değil de diyemeyiz. Yani tam olarak hazır değil. როგორც გინდა ისე თქვი, მაგრამ ხვალ ჩემს მაგიდაზე უნდა იდოს. ოკეი? როგორ ცდილობს უფროსის როლი მოირგოს, საინტერესოა. Yine mesai მე მხოლოდ ახალ დავალებას ხედავ, სხვას ვერაფერს. Ya ben niye ასეთი კეთილი რატომ ვარ? Aa, ne oldu ya? რაზე Sen yine ამბობ? niye kendini övdün? Ya იმიტომ რომ მხოლოდ კარგი მეგობარი დარჩება შენთან მთელი ღამე და დაგეხმარება. dosya yetişsin diye sabaha kadar seninle mesaiye kalırım. Ay Çınar მართლა ჩინარ. ღმერთმა გამომიგზავნა შენი თავი. O zaman მაშინ დავიწყოთ. Benden. Anlaştık. კარგი. Bir şey hala bulamadım. ჯერ ვერაფერი ვიპოვე. Aa, dosya. ქალბატონ ჩაგლას უნდა მიუტანო საბუთები. İnanayım mı? დაგიჯერო? Geri gelecek misin? მართლა დაბრუნდები? İnan tabii. სულელო, რა თქმა უნდა. Gel. შემოდი. Çağla Hanım ქალბატონო istediğiniz ჩაგლა, dosyalar- საბუთები მოგიტანეთ. მადლობა, ეს რა შეგიძლია დადო. İyi çalışmalar. იოლი kolay სამუშაო. Esra. ესრა, Hazır buraya შეგიძლია gelmişken sana დამეხმარო. küçük bir şey danışsam. Tabii ki. რა თქმა უნდა. Gelir misin? მოდი. Olur. Şimdi ben bir ჩემს arkadaşıma bir მეგობარს hediye მინდა almak საჩუქარი გავუკეთო. Bu iki saat ამ საათებს შორის არჩევანი ვერ გავაკეთე. არადა ყველა ძალიან მომწონს. შეგიძლია მირჩიო. dediğim gibi. Yani iki saatte ყველა ძალიან çok ლამაზია, güzel, მართლა. çok şık. Yani შეგიძლიათ ama თქვენს arkadaşınız მეგობარზე hakkında რამე bana birazcık მიამბოთ. ipucu verseniz. Mesela როგორი karakteri ხასიათი აქვს? O zaman ასე seçmek უფრო daha მარტივი kolay. იქნება. როგორი ხასიათი აქვს? Biraz ცოტა işkolik, შრომისმოყვარე hatta biraz ტიპია. değil, bayağı işkolik. არა, ცოტა არა. Ama თან aynı zamanda იდუმალი. düşünceli. თავაზიანი, სიმპათიური. Anladım. გასაგებია. Peki თქვენთვის sizin için ძალიან özel mi? მნიშვნელოვანია? Özel biri mi? მნიშვნელოვანი? Evet, კი, çok özel. ძალიან მნიშვნელოვანია. Sence რომელი hangisini ვუყიდო? seçmeliyim? Yani bence ჩემი ikisi de აზრით, değil, ეს daha klasik, უფრო კლასიკურია. daha şık. მგონი ეს მოეწონება. Yani bence bunu beğenecektir. Evet. ხო, Teşekkür ederim გმადლობ Esra, ესრა. çok sağ ol. Rica ederim. არაფრის. İyi çalışmalar. წარმატებები. Görüşürüz. დროებით. ძმაო, გადაუმოწმე, აბა ნახე ფოტოები. სულ გამერგვის. ვინ? ესრა. ახალი გეგმა ოზანისგან გაქცევა. გილოცავ. რატომ ძმაო? რატომ გაგირვის? ნეტა გვიცოდე. ნეტა ვიცოდე, მაგრამ ეს ხომ ესრაა? არაფერი არ მიკვირს. Ya ondan არა, არა, ამიტომ არ გეუბნები. რატომ გაურბის ადამიანი მეორე ადამიანს? რატომ მუსა? იმიტომ რომ აინტერესებს. Nasıl yani? რა? Yani şöyle abi. არ უნდა გრძნობები ეჩვენოს და αμიტომაც გარბის. ეს ხომ კლასიკაა? İnsan da kaçar klasik yani. Ya. ხო? ხო. Bak bu değişik. საინტერესოა ამაზე არ მიფიქრია. Neyse. კარგი, მიდი მაჩვენე. Ver bakalım arayüze. Bir bakalım. ახლავე. Kullanıcı რაღაცეები შევცვალე. Aha. Vay be. Ya ეს რა, ეს რობოტი ყავას ხომ აკეთებს? თუ ცოტა ვავარჯიშებთ, იქნებ ჩვენს მაგივრადაც იმუშაოს. რა სიტყვია აბა ეს რა? Esra? ეს რა? Efendim? გისმენ. Ne oldu sana? რა გჭირს? Hiç. არაფერი. Neden? რა იყო? Ne bileyim böyle bir არა, ჩაფიქრებული მეჩვენები. ხომ კარგად ხარ? Bir şey mi üzüldün? რამე მოხდა? Yok. არა, Yoruldum herhalde არაფერია, ondan. უბრალოდ დავიღალე. Peki. კარგი. Çınar. ჩინარ, Sen hiç aşık ოდესმე oldun mu? ყვარებია? Galiba. ხო, შეიძლება ასეც ითქვას. Peki onun და მან bundan იცოდა? haberi var mıydı? Yok. არა, Hiçbir fikri ხმას yok. აზრი არ ჰქონდა. Haberi yok. ანუ არ გითქვამს. E belki senin იქნებ gibi იგივეს არ hissetmeyecek. გრძნობდა. Belki senin იქნებ სხვა duygularına პასუხი karşılık გაეცა vermeyecek. შენთვის. Üzülmeyecek გული misin? არ გეტკინებოდა? არ ვიცი. Yani bilmiyorum. მე უბრალოდ ის ვიცი, რომ მიყვარს Onu sevmekle meşgulüm ya. და ამ გრძნობით ვტკბები. Ha, insan რა düşünüyor თქმა უნდა tabii. ფიქრობ, İşte რა მოხდება თუ იგივეთი არ მიპასუხებს. Ne olur işte falan ama მაგრამ sonra düşünüyorum ვფიქრობ, რომ ასე მარტივად არ დანებდები და თავს ამით ვიმხნევებ. Sorun yok yani. Kim bu şanslı? ვინ არის ის იღბლიანი გოგო? Ya მალე გაიგებ. Yakında მგონია რომ ბევრი აღარ დარჩა. Bilmez. Peki. კარგი. Ben sevmiyorum მე ასეთი რაღაცები არ მიყვარს. Bu belirsizlik ამ გრძნობის hali მეშინია. bana korkutucu geliyor. Yani სიმართლე გითხრა, მეც. მაგრამ რაღაც მომენტში ეს მშვენიერია. ადამიანი ვერასდროს ირჩევს, ვინ უნდა შეუყვარდეს და ვინ არა. ხანდახან კარგია, როცა ვერ ვაკონტროლებთ სიტუაციას. Bunu daha ასეთი önce de რამ ადრეც გამიგია. აი, ოზან სენ ოზან, შენ რომ არა, არ ვიცი რა მეშველებოდა. ისევ დამეხმარე. ჯერ არ დაგვემთავრებია, ცოტა დაგვრჩა. Tamam. კარგი, Ama küçük bir მაგრამ ara პატარა verelim. შესვენება მოვიწყოთ. Çünkü რადგან benim sana bir შენთვის hediyem var. საჩუქარი მაქვს. Çok teşekkür დიდი ederim მადლობა Çağla. ჩაღლა, მაგრამ Ne gerek var? რა საჭირო იყო? რატომ შეწუხდი? Yani იმიტომ beni რომ kırmayıp kampanyaya არასდროს katılmayı აკეთებ kabul ettiğin რამეს için იცედს, რომ bir teşekkür მეწყინოს. hediyesi diyelim. Hem ayrıca და კიდევ senin იმისთვის, რომ sayende საკუთარი რეკორდი მოვხსენით. Ya Çağla, ჩაღლა, utandırıyorsun beni. Ben მაწითლებ როცა ასეთ საჩუქრებს მიკეთებ. Çağla bu çok ძალიან ლამაზია. Yani დიდი çok მადლობა. teşekkür ederim. Tam olarak ჩემს benim zevkimi სტილს უხდება. Sen gerçekten კარგად მიცნობ, მეც ამას ავარჩევდი. Sen bunu seçersin. Beğenmene çok მიხარია რომ მოგეწონა. გაიკეთებ, ვნახოთ თუ მოგიხდება. Nasıl? როგორია? Çok yakıştı. ძალიან გიხდება. Çok teşekkür ederim. უღრმესი მადლობა. Çok sağ ol. Üf, barbunya. აი ეს მესმის დედა. Harika რა სუფრა გაგიშლია, რა გინდა მუცლები უნდა დაგვიხე თქვა? შვილო, დღეს მე და მამა შენი ცალკე ვივახშმევთ. Oo, baş başa. ცალკე. Çok güzel. ძალიან çok კარგია. güzel ama მომწონს, მაგრამ მაინც შევჯამ. Kaçmadı anneciğim. მამა შენი მოდის. კეთილი იყოს იელჩი. მადლობა. Senin için baba. ეს ყველაფერი შენთვის არის მამა. ყველაფერი გავაკეთე, რაც გიყვარს. Ellerine sağlık. ჯანმრთელობა შენს ხელებს საყვარელო. მადლობა. ყვავილები სად არის იელჩინ? Çiçek. რა ყვავილები? საიდან მოიტანე? Ben çok ძალიან დავიღალე. წავალ დავიძინებ. Tamam hadi. Baba, baba. მამა, არა, მამა. Neyse halimiz. ვნახოთ რა გვაქვს. Çıksın falımız. Heh. Ay abla. დაო, Nasıl bir aydınlık რა სინათლეა? böyle? Ay maşallah, თვალი არ გეცეს. bembeyaz, სულ სუფთა გზა ჩანს. Ay vallahi hiç არანაირი sorun falan პრობლემა არ არის. Ne demek sorun რას yok ya? ნიშნავს არანაირი Yok mu პრობლემა? bir kaos, არანაირი სკანდალი? Kavgadır, არანაირი gürültüdür, ჩხუბი? patırtıdır yok mu? საერთოდ Yok mu არაფერი? hiç mi yok? Bir bak. კარგად ნახე. bak. Abla ısmarlama დაო, falan კი არ bakmıyorum ვიგონებ, ben burada, იმას tamam mı? გეუბნები, რაც Ne არის. çıktıysa onu söylüyorum. Ha, მოხვედი. geldi mi lafıma? ხო, Kızım, bu მეგობარო, işler böyledir. ასეთია ცხოვრება. Sen adama შენ ყველაფერს hayatını უკეთებ კაცს და O ის gider სხვებს başkasına ჩუქნის verir ყვავილებს. çiçeği. Bu böyledir. Öyle. Öyle. ხო, Aman öyleyse öyle, ხო და tamam. არა უშავს, არ Moral ინერვიულო. bozmak yok. ყოველთვის მყარად უნდა ვიდგეთ ფეხზე, გესმის? ყოველთვის. ცხვირი არ ჩამოუშვა. სჯობს მითხრა, იალჩინის სახლიდან როდის გადის? დილით ადრე, დილით ადრე. მოკლედ შენ სახლთან დავიმალებით. როგორც კი სახლიდან გავა, მაშინვე უკან გავყვებით. და ცეცხლი. რა ცეცხლი? რა არაფერი იცი? ვუთვალთვალებთ მეთქი. წავალთ და მის აკრძალულ სიყვარულს ვნახავთ. კარგი, შენ არ ინერვიულო, ყველაფერს მე მივხედავ. Her şey bende. ესეც ასე. მორჩა. ძლივს დავამთავრეთ. კიდევ კარგი დილამდე არ მომიწია აქ ჯდომა, შენი დამსახურებით. ყოველთვის ჩემს გვერდით ხარ. მადლობა. Ne demek efendim? არაფრის ქალბატონო. Aa, ერთი წუთით. bir dakika. მგონი Ben şirket kartımı ბეიჯი içeride დამრჩა. unuttum herhalde. Bir gidip alıp შეგიძლია gelsem დამელოდო სანამ Tamam bekle ავიღებ. ben de o zaman კარგი, რა თქმა უნდა. arkadaşlara şey yaparım ayarlarım. Hemen geliyorum. ახლავე მოვალ. Kızacaksın bana ama kampanyanın devamını isterlerse sakın şaşırma. Çünkü öyle bir ses getirdi ki. Vallahi benden კიდევ hayır yok ერთხელ Çağla'cığım. მადლობა ამ საათისთვის. Şu güzel saatin hatırına bile bir daha ben çekime falan katılmam. Ya çok sevindim. მიხარია რომ მოგეწონა. Beğenmek mi? მომეწონა? Ya sen beni გავგიჟდი. gerçekten iyi tanıyorsun Çağla. შენ მართლა კარგად მიცნობ. Nereden bildin bu saati? საიდან იცოდი რომ მომეწონებოდა? მივხვდი. Canımsın ya, ჩემო çok ძვირფასო, დიდი მადლობა. Rica ederim. არაფრის. Esra Hanım. ქალბატონო ესრა, მზად ვარ. Çıkabilirsin. შეგვიძლია გავიდეთ. Tamam, კარგი, ben de. მეც მზად ვარ. რა გჭირს? Ne oldu sana ya? Ben yeni yaptım ორი ayarlarını, წუთით niye გავედი და მოიწყინე. რა მოხდა? Tamam, bir şey არა, olmadı. არაფერი. Yoruldum herhalde. უბრალოდ ძალიან დავიღალე და ამიტომ. İyi peki. კარგი, İyiyim iyiyim. მართლა კარგად ვარ, არაფერია. კარგი, წავიდეთ. Aa. Anne, დედა, sen ne აქ yapıyorsun რას burada? აკეთებ? Gitmedin mi სახლში არ ახვედი? Yo, öyle არა, bir yukarı çıkmak სუფთა ხაერზე istemedim მინდოდა canım, hava ჯდომა. alayım biraz dedim. Aa. Hala sabah ისევ იგივეს ფიქრობ, რაც დილას მითხარი? Yok, yok, boş, არა, boş არა, ver sen დაივიწყე. beni. Asıl sen შენ ne რა ქენი? yaptın? Nasıl geçti დღემ günün? როგორ ჩაიარა? Yani, ჩვეულებრივად. aynı işte. Senin ჩემს gözlerin შვილს bir ვიცნობ. üzgün, bir endişeli bakıyor. იმედგაცრუებული Ben tanıdım ხარ. kızımı. Ne oldu? რა მოხდა? Yani yok. არა, bir არაფერი. şey. Öyle yoruldum უბრალოდ herhalde. დავიღალე. Anne sen de დედა babamla მამას konuşsana დაელაპარაკე, bu kadar თუ dert ასე ediyorsan. გაწუხებს ეს თემა. Olsun bitsin. ყველაფერი გაარკვიეთ. Boş ver sen შენ არ onları. იდარდო ეს რა. Esra შვილო, sen vallahi doğrusunu სწორად იქცევი. yapıyorsun kızım. O aşk სიყვარული meşk და ასე hikayeleri შემდეგ. yalan yalan. ყველაფერი Biz ერთი დიდი kendimizi ტყუილია. kandırıyoruz. Sen hep საკუთარ mantığını თავს kullan. ვიტყუებთ. Akıllı ყოველთვის davran. გონებით განსაჯე სიტუაცია. Akıllı davran გონებით da და არა გულით. Kimse üzemesin მერე seni, ნაკლებად olur mu? გეტკინება გული, კარგი? Ben toplayayım ახლა წავალ şuraları და ya. ვალაგებ. Nereden çıktı ეს bu ალბომი albüm? საიდან მოიტანე? Aman şey işte რეიხან, Reyhan. გადავწყვიტე. Bakayım dedim çocuklara, ძველი ფოტოები დამეთვალიერებინა. Çok tatlılarmış. ნახე რა პატარები არიან. Çok şeyler ჩემი ya. გულები. Ay canlarım benim ya. Abla, დაო, iyi misin? კარგად ხარ? İyiyim canım. რა თქმა უნდა, რატომ უნდა ვიყო Niye iyi ცუდად? olmayayım? Ben senin o მინახავს deli ასეთი dolu სახე. hallerine razıyım. Yeter ki eski ძველ günlere დროში geri dön. დაბრუნდი? Ne eski günleri რა sen de სისულელია, რა ძველი დრო. konuşma ya. Nereye eski რა güne მოსაწყენი döneceğim ქალი acaba? ხარ Sen ne რეიხან, kadar sıkıcı bir ღმერთო ჩემო. insansın Reyhan ya. მე რას Allah'ım ვამბობ და შენ რას ამბობ? Ben ne düşünüyorum, საერთოდ sen ne სხვაგან diyorsun ხარ. ya? Ben იცი რა ვიფიქრე? kattıralım diyorum ya şuraya. იქნებ კონდიციონერი Şuraya, დავაყენოთ აქ. kapının girişine. აქ და ზევით. İki üç tane ამ klima სიცხეში olsun diyorum. ღარიბივით Böyle ხომ არ hafif hafif ვიჯდები? sıcakta oturamıyorum ya. Hatta diyorum კონდიციონერი კი ki duvarlara böyle ოქროს წყალში soğutmalı ამოვავლოთ. sistem, ben onu bir düşüneyim. Taktır ama. კარგი დაო. რატომ ჩაიციკლე სიყვარულზე? ყველას სიყვარული რატომ გაკერიეთ პირზე? რა არის ეს? ოდესმე რომ გვყვარებოდა მიხვდებოდი. ადამიანი რომელიც შეყვარებულია, ესმის რომ ამ გრძნობისგან გული ეტკინება. მაგრამ მაინც მასთან უნდა ყოფნა. სათვალეები გაიკეთე. არ გამოგდის. სიმდიდრე საერთოდ არ გიხდება მენექშე. რა გჭირს? კარგი, გასწორდი. გასწორდი მეთქი. ეს რა არის? ასე არაკომფორტულად ვარ. იქნებ გამოვიცვალო. Kötü hissettim. Değiştirsek mi? Hayır. არა, ასე კარგია. თუმცა შენ მიჩვეული არ ხარ. ხო, რა თქმა უნდა, არ მიკვერს. ყველაფერს მოხდენა უნდა. სილამაზე მსხვერპლს მოითხოვს მენექშე. ასეთი მარტივი არ არის. ამას შეხედეთ. ბედნიერებისგან ანათებს. ალბათ იმ ქალთან მიდის. Kadınla buluşmaya gidiyor bu. მოიცადე დამშვიდი, ნუ ბრაზობ. ჯერ მივიდეს დანიშნულების ადგილამდე. ასეთ რაღაცებში საერთოდ ვერ ერკვევი, მშვიდად. ზუმრუდ, მართლა არავინ მიცნობს? მგონი ზედმეტია ეს ქუდი და სათვალეები, არა? Biraz abartı olmadı mı acaba ya? არა ძვირფასო, ვერავინ გიცნობს. რადგან არასდროს გცმია ასეთი ძვირფასი ტანსაცმელი. ნუ გავიწყდება, რომ ნიღაბი ვარ, ზუმრუდ კორფალის ნიღაბი. პირობას გაძლევ, ვერავინ გიცნობს. Aa, Zümrüt teyze. დედა ზუმრუდ? დედა? Size ne oldu ya? რა გჭირთ? ეს რა რაიონის ახალი მოდაა? მიცნო. წავედით. ხომ ხედავ, სწრაფად. საით? ისე მე უნდა მივხედო კაფეს. ამდენ მუშაობას მიჩვეული არ ვარ დედა. Anne. Gitti. ეკო. გისმენ? რა სჭირთ? იქნებ შენც გაყვე. Biz de mi gitsek ya? Bak birbirlerini yerler. არა, არა, არც მე არ მჯერა ამას რომ ვამბობ, მაგრამ მგონი საერთო მიზნისკენ მიდიან. დედა და დეიდა მენექშე? ხო. საინტერესოა. ძალიან საინტერესო. დანიშნულების ადგილზე მოვედით. ამდენი წელი ამ კაცს შევწირე? ერთხელაც არ წაუყვანივარ კაფეში ჩაიზე. როგორ არ ცხვენია. მშვიდად ჩემპიონო, მშვიდად. რას აკეთებს? რვეულში იწერს რაღაცას. გაჩუმდი მენექშე, ნუ ბურტყუნებ, დამაცადე. რას აკეთებს? არ ვიცი, რაღაცას ხატავს. მაჩვენე? ისო ფორმულებს წერს ზუმრუდ. არასწორად გავიგე. აქ იმისთვის მოდის, რომ კონცენტრირდეს. ყვავილები? ყვავილები არ დაგავიწყდეს. გუშინ თაი გული იყიდა. საიდან იცი? იქნებ ნერიმანს შეეშალა სხვაში. ამხელა ქალები რას ვაკეთებთ? შენ დაგიჯერე და მაიმუნს დავემსგავსე, ხედავ? რაიონში ვბრუნდები, საქმე მაქვს. რამდენიმე წუთით მაინც იყავი ლამაზი. გაჩერდი. ღმერთმა არ დაგწყელოს. როგორ უღიმის. შეხედეთ ერთი. როგორ არ გცხვენია ილჩინ. მართალი ვყოფილვარ. ქერაა? ხო, ლამაზი და მაღალი ქალია. რაც მართალია, მართალია. ქალბატონო პენარ, გამარჯობა. ბატონმა ოზანმა დამიბარა. გკითხავ სალია თუ არა? Müsait mi? Efendim. გისმენ? Ozan Bey Esra ბატონო Hanım ოზან, geldi. ქალბატონი ესრა მოვიდა. Gelsin gelsin. შემოუშვენ. Tamam, yolluyorum. შეგიძლიათ შეხვიდეთ. Buyurun, geçebilirsiniz. მადლობა. Teşekkürler. Gel. შემოდი. Gel Esra. მოდი ესრა. Hayret. აი ეს მესმის. Dün bütün gün გუშინ ისე გამერბოდი, გამიკვირდა დღეს შენი ფეხით რომ მოხვედი. Bugün geliyorsun. Peki. კარგი. Buyurun. დაბრძანდით ქალბატონო ესრა, Sağ olun, გთხოვთ. şeref verdiniz. Yok, oturmayacağım. არ მინდა. Ben düşündüm de ვიფიქრე sen haklıydın. და შენ მართალი იყავი. Hangi konuda? რას გულისხმობ? Burada çalışmam აქ არ უნდა hataydı. მოვსულიყავი. Bir arada olmamız ყველაფერი შეცდომა იყო. Hepsi hataydı. Bir dakika. ერთი წუთით ესრა, რაღაც ვერ გავიგე. Anlamıyorum ben bir şey mi მოიცადე რამე არ ვიცი? İşe ihtiyacı შენ მითხარი რომ სამსახური გჭირდებოდა და გინდოდა დაგემტკიცებინა რა შეგიძლია. Esra bir şey ესრა რა მოხდა? Yok bir şey olmadı. არაფერი, Ben hata yaptım. უბრალოდ შევცდი. Yanlış. ეს სწორი არ არის. Nedir ya? რა არ არის სწორი? Biz ჩვენ bu durum ეს მდგომარეობა, sürekli bir arada ის რომ olmamız. ყოველთვის ერთად ვართ. Bizim ჩვენი hikayemiz ისტორია çoktan bitti დასრულდა ოზან. Artık ახლა sadece ერთმანეთს zarar veriyoruz ვაზიანებთ. birbirimize. Şimdi mi შენ ამას ახლა მიხვდი? Tam da her მაშინ şey როცა ყველაფერი ლაგდება? Ben ikimiz için de ორივესთვის doğru ასე olanı იქნება yapmaya უკეთესი. çalışıyorum. Ben işten სამსახურიდან მივდივარ ოზან. Hoşça kal. მშვიდობით.